jump the fuck on. Მაგრამ დღეს ამ ადამიანზე ძალიან ვინერვიულე, მანამდე არ მინდოდა ამის თქვა, მაგრამ მაინც შეძლო. ძალიან ალბათ იყო და უფრო ამაყივა, რომ შენ ესეთი სიმღერა შეძელი, მართლა გეუბნები, ბრავო და იმედია დაგირეკავენ აი ყველა ეს ხალხი, ვინც შენ ესე ხარს გიჭერს, ტელეფონს აიღებს და დაგირეკავს.
სამსახურიო ოცები, მადლობა თამთა სტეფანე, შეცინა ნახევარფინალში ურეკავდი ტიპს. მე ურეკავდი. ეხა შეაფასე. დამოკიდებულება. ერთუთი ჩემი დამოკიდებულება ტიფოს მიმართ. მე უფრო მაგარი რაღაც უნდა ვთქვა. არა არის ის. ერთი წუთი თუ შეიძლება. სულ ერთი წამით მოვისმინო თუ შეიძლება. უფრო მაგარი რაღაც უნდა ვთქვა ერთი წუთი. რა ეხა ტიფოზე რო ყველა ვგიზდებით, ვიცით და მე პირველი და ხანფეხზე ვდგავარ ხანურეკავ, მაგრამ ერთი უცნაური რამ ხდება ჩვენ X ფაქტორში, რომელიც თელ სოფლიოში მგონი არ მომხდარა. მე სტრიმი ფაქტიურად მე რაღაც გძნობ, რომ აი ამ ხელ ხარდაჭერად ყულად არ მოდის რა. Underground მუსიკას აქვს და ეს თქვენი დამსახურებაა და თქვენ დიდი მადლობა. Yo I am მუსიკას უწევენ პოპულარობას. Браво, ტიფო. თქვენ ჩემ გულში ხარ და ჩემ მეგობარ. Მადლობა, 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 თქვენ ეხლა კიდე უფრო მეტ მადლობას გეტყვი თუ დარეკავთ. ნოტა 093-338-8 და ერთი რამე რო არ თქვა არ შემიძლია. მე ყიფო იმდენჯერ უნდა მივცე შენ თავს ამის უფლება, იმდენჯერ დიდი სიამოვნება მივიღე შენი გამოსვლებით, რომ იმდა ძალიან დიდი მადლობა გითხრა ამისთვის.